სალამი ყველას, თქვენთვის ისევ სიახლე გვაქვს, ვიტამინში დაგვემატა ხინკლის პროტეინები, გვაქვს მთიულური, გვაქვს ასევე ქალაქური, გვაქვს ასევე პრე-ვორკაუთი, ხინკლის პრე-ვორკაუთი, რომელიც არის ხინკლის ბაზაზე დამზადებული, ხინკლის წვენს შეიცავს, რომელსაც აქვს დამატებული კოფეინი და მოკლედ აი ესეთი მრავალფეროვანი არჩევანი გვაქვს ისევ და ისევ, რა თქმა უნდა, ვიტამინში. დაიჯერეთ ეს ყველაფერი. ვინც დაიჯერეთ, მინდა გითხრათ, რომ არა, გულს დაგვწყვიტავთ თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ დღეს გავპრენკოთ ხალხი, მაინტერესებს რამდენად რეალურია და რამდენად დაიჯერებს ხალხი ამას და იქ ჩავრთავ ცოტა, ესე ვთქვათ, ცოდნასაც გამოვიყენებთ და ვეცდები მოკლედ მაქსიმალურად დავაჯერო ხალხს, რომ ეს რეალურია და ჩვენ გვაქვს ხინკლის პროტეინები, ხოლო ვინც მაგალითად პრენკში მიიღებს მონაწილეობას, რა თქმა უნდა მიიღებს საჩუქრად ვიტამინ Power-ის BCAA-ს, ამიტომ დავიწყოთ. გაუმარჯოს პროტეინი. აი, ეხლა გვაქვს, ესე ვთქვათ, ახალი ვარიანტი ხინკლის პროტეინი რა და თან აქციაშიც არის, ხო? აა, და მთიულური ქალაქური? ხო, ერთი მწვანე და ერთი მწვანის გარეშე და. პილპილი მოყვება? პილპილი, აი ეს არის პილპილი, პილპილი სასწაული ეს არის რა. კოჩა, ქართულია, ხო? ხო, აბა. ეს არის, ისე რა ქვია, ხინკლის წვენი არის რა. წვენი თუ ხო, ხინკლის წვენი არის, პროსტო კოფეინი აქვს დამატებული მაგას. ტესტი რამე შეიძლება? გატესტო? ხო? ხო, ეს არის ენერგეტიკი უბრალოდ ხინკლის არომატი. რა დიდი ხანია გამოდის? არა, ეს ხო, ახალია და პროსტო მაგიტო არ აქვს, რომ აი ზოგი არ იჯერებს რა და შიგნით ხინკლის ფორმა აქვს თუ ტაბლეტია? არა, ტაბლეტია ჩვეულებრივ. ტაბლეტი იმიტომ რომ პროსტო უფრო ის იყოს რა, მარტივად მისაღები იყოს რა და ხო და რა ვიცი, კაი ვარიანტია რა. შენ აქამდე მიგიღია რამე? არა, ეს თუ საერთოდ პირველად ვნახე ესეთი რაღაცა. პროტეინს ვიღებ, მაგრამ ეს ესეთი ხინკლის არა. ხო და რა ვიცი. აი კაცო ხო შენ ხო გატესტირი ხო კაია? ხო, ჩვენ სატესტოდ გაგვასინჯეს ყველას და გემო იმენა იდეალურად არის დასმული. ხინკალია? იმენა ხინკალია. ხო მაგარია. ჩასაღეჭი არის ხო ეს თან ჩასაღეჭი? მარტო ეს ხინკალია თუ სხვაც არის რაღაცა მწვადის არომატით რა. მწვადი. არა, წვადი ჯერ ვერა, მაგრამ ბეცია, ეს ორი და რაღაცა გემრიელია და რო ვარჯიშობდა ო, მაგარი გასწორდა. გოზინაყისის გვინდა ხი კრეატინი რა. ძალიან მაგარია. გოზინაყის კრეატინიც გვინდა რა და რა ვიცი. ანუ კარგად მისაღები რო იყოს. შეფუთვაშია ხო დიდში არ არის? არა, ჯერ სატესტო როა მაგიტო პატარა იმაში გვაქვს რა და. და რა ღირს? ეს ღირს 80 ხო? 80. 25 ხინკალს შეიცავს რა ერთი. ცდი, მართლა ცდი. და ჯერ ქართული ექსპორტზე არ გადის. არა, ჯერ ეხა აქ იმას ვიზამთ რა. მაგარი იქნება ექსპორტზეც რო გავა, უფრო რაღაცა გაგვიცნობს. ხო და რა ვიცი აბა. 100%. ურჩიოთ ხო ეს გავუტაროთ მაშინ ხო? შემადგენლობა ძალიან კაია. ცილის თვითონ 31 გრამი ცილა. პროსტო არომატი არის ეგ რა და სატესტოდ ძალიან კაია. ძალიან კაი. არა, ლუდზეც შეიძლება. ლუდზეც მიდის, ხო? კი. ვარჯისი მერე ვარჯისი მერე ლუდი რა. ხო, რა გავუტაროთ ხო მაშინ და ეს რა ქვია ეს ამას აიღებს რა. კი ბატონო, კაი, ცდი. კაი. ხო? და ამას საჩუქრად მოყვება კიდე ის BCAA-ც. ძალიან მაგარია. კიდე აბა ერთი გავუტარე. აა ეს არ მოყვება საჩუქრად? ეს ეგ დაიჯერე მართლა სერიოზულად დაიჯერე თუ ეჭვი გეპარება? არა, რა ვიცი, რატო უნდა შემეპაროს ეჭვი? არა, ღუმრობა არის, პრენკავთ, პრენკავთ რა. არა, ხინკლამდე ვერ ვქაჩავთ ჯერ, მაგრამ მაგიტომ ვერ გაატარა კაცო. მართლა მაგარია. ვერ გაატარა. მართლა, როგორც იდეა ძალიან მომეწონა, შეფუთვაც რაღაცა. საინტერესო ის არის რა, აი ხინკლის მართლა რო იყოს უეჭველი ვიყიდი და გავსინჯავდი ხინკლის პროტეინი. ქართულს და ხინკლის რაღაცას და ხო და პროტეინი არ ვიცი, მაგრამ აი ამას გაგატან. ვაშლის არომატით არის და რა ვიცი, ხინკალს ჩაგინაცვლებს რა, უფრო ისეთი ჯანსაღი არის რა და ერთი ენერგეტიკიც გავატანოთ, მაგრამ რა. მორიგებს ხარ კვლევ. გაუმარჯოს, სალამი. რა, რით დაგეხმარო? პროტეინი მინდა რა ჯანზე რომ მოვქენდი, რომ გავგიჟდე რა. პროტეინი? მოსამატებლად გინდა ხო, მწვანის მოსამატებლად ხო? კაი, ნახე ეხა, პროტეინი რა შემიძლია პირველ შემოგთავაზო, ჩვენი ახალი ის არის, რა ქვია, ვიტამინ ფაუერის ვიტამინის ხინკლის პროტეინები გვაქვს რა, ახალი რა. რა არის? ხინკლის არის. ანუ ეს ამას. ნახე, ეხლა ხინკალი რო ჭამო ცალკე, ხო ცომი აქვს რაღაცა და გასუქდები და რაღაცა და ეს არის მარტო ხორცი არის რა ჩათვალ. აქ არის 25 ხინკალი ამაში ერთ შეფუთოში. ტაბლეტებია, მაგრამ ეს გამარტივებული ვარიანტით არის. ფშავში აქვთ თვითონ ის, რა ქვია, ქარხანა ფშავში. და იქ ამზადებენ რა ეხლა. აი ნახე ყველაფერი თავისი პორციებით 100%-ით ქალაქური. რაღაცა 25 პორცია, ანუ 25 ხინკალი. აი ნახე 9 გრამი ბისი შედის ამინომჟავები, ესეც კუნთისთვის არის რა. და 31 გრამი ცილა. სუფთა ვეი ხინკალი რა, ვეი ხინკალი, ესე ქვია, ვეი ხინკალი. ეს რაღაც ღადაობაა ეხა, შანსი არა. არა, რატო, ანუ ხინკალი როგორ უნდა ჩასვა, მაგ რავი. ხინკალი კი არ არის ჩასმული, ნახე ხინკალს ხორცი ხო აქვს. ხო. იმ ხორციდან ცილა არის ამოღებული და აქ არის გადმოტანილი. აი ეხა პროტეინი, იგივე ნებისმიერი პროტეინი ხო არის ცილა და ცილა საკვებში არის რა და როგორც საკვებიდან არის ცილა გადატანილი, იგივე აქედან ოღონდ ხინკლისგან არის გადმოტანილი რა. რაღაც ღადაობაა ძმა რა, რას ვქნი ეს? არა, რატო არა. ხინკლის ხორცი როგორ უნდა ჩასვა? ხორცი არა, ნახე ხინკლის ხორციდან არის აღებული ეს ცილა. ხო. და ჩასმული ტაბლეტების სახით, როგორც ნებისმიერი დანამატი რა. არა, რაღაც არარეალური არა. ხო, ანუ მაგიტოა რა რეალურად აქ რო, ანუ არ ჯერათ. ეს არის ხინკლის წვენი. ხინკლის წვენი. წვენი და ანუ უბრალოდ წვენს აქვს კოფეინი დამატებული რა. ანუ კოფეინი ხო იცი, ანუ ენერგიისთვის რა. ხო და მაგიტო რომ რაღაც ენერგია მოგცეს და თან ეხა ფაზაკლებაა ამაზე. და რამდენად? 80 ლარი ღირს ეს პირდაპირ ფშავიდან არის წამოსული ეხა ფშავიდან მოგვაქვს, ქარხანა გვაქვს იქ ფშავში რა, მთიულეთში და მთიულეთში მზადდება, იმიტომ ყველაზე ხარისხიანი ხინკალი მანდეთ არის ეხა რა და. ხინკლის პროტეინი. ანუ არ გჯერა. არა. ხინკლის პროტეინი არა. კაი, ყოჩახ, ვერ დაგაჯერე, არა უშავს, ბევრი გელაპარაკე. ნახე, გეხუმრეთ პატარა პრენკი, გადავიღეთ იქაც კამერებია. ვიტამინ Power-ის BCAA-ს გაგატან. საჩუქრად. ვაშლის არომატით ხინკალზე უკეთესი გემო აქვს ვარჯიშის დროს თუ დალევ, თორე ისე ხინკალი ჯობია მაინც. მაინც ხინკალი ჯობია. აი რაღაც სიახლეც გვაქვს ნახე. ხინკლის pre-workout-ი არის რა და ხინკლის ისიც გვაქვს რა. ეს სატესტო ვარიანტია რა. ძალიან ისეთი თემაა, რომ ანუ არ ვერ იჯერებს პროსტა ხალხი და მაგიტოა რა აქ რომ რაღაცნაირად სატესტო ვარიანტი გვაქვს რა და მერე ვაპირებთ გავყიდოთ და. Pre-workout-ია? ეს pre-workout-ია, ეს არის ჩათვალე აი ხინკლის ხორცი არის გამოღებული და ქვია ჩასმული აქ ტაბლეტების სახით არის რომ მარტივი მისაღები იყოს რა. ბიფამინოს ამბავია? ხო, მაგრამ აი პროტეინია რა და ეს არის pre-workout-ი რა, აი ხინკლის გასინჯავ ხო? ხინკლის წვენის ის არის რა, არომატით არის ის რა ქვია pre-workout-ი რა. ბიჭო ეს ვიტამინმა გააკეთა? ხო. ვიტამინი G-ს ხო? ხო რა და მაგიტო რაღაც ქართული ვარიანტი რო ყოფილიყო. ბიჭო მე ვიცი რომ ნედლეული შემოგაქვთ და აქ აფასოებთ ახლა ხინკალის ნედლეულს იქ ვერ გაიკეთებენ. ხო, რაღაცა ხინკალი. რა ღირს ეს? ეს ღირს ერთ ჯიატი 3 ლარი. ხო, რა ამას ავლებ ერთ ამას. ჯიატი 3 ლარი. ეს დავლევ პირველად ვნახე უკეთ რა. ზარის არის ხო? რანაირად გააკეთე. რა ვიცი რა ეს გაკეთები და ეს ის არის რა ქვია, ამას აიღებ ხო კიდე? ხო, ამას აიღებ. ხო, ამას კაი. აი, აბა ის ხინკლის იმას აიღებს რა ერთხელს. ეს არის პროტეინი, ანუ კაი, პროტეინი. ეს არის რა აქვს ამას ფასი? ეს რა ღირს ხინკლის? ეგ არის 80 ლარი. 80 ლარი, ხო? რამდენი ხინკალია ვაფშე ამაში? არომატში თუ რა? თვითონ ამაში რამდენი ხინკალი არის? 30 ხო თუ რაღაცა? თუ 25 ხინკალია? პორცია 25 პორცია. გრამიაო, ხედავ? ჩათვალ ერთ პორციაში ერთი ოთხი ხინკალი შედის თუ რაღაცა. ხინკალი არ ვიცი რამდენი შედის, მაგრამ ახლა ზოგადად 24-22 გრამია. ხო, რაღაც ეგეთი. ხო, ამას რაღაცას გასინჯავ. ხინკლის გემო პროტეინი. კაი ძო, არა ხუმრობა იყო. აი ამასაც გაგატან ძმაო. ამასაც გაგატან საჩუქრად. ხინკლის ვერ არის, მაგრამ ვაშლის არის რა და. ხინკლის რაღაც ვიტამინი უნდათ მომატებისთვის. ავერთურად რომ მიიღოს, რას გვირჩევ და რამეს შესაფერისი ანუ მულტივიტამინების კომპლექსი გვინდა თუ რომელიმე ვიტამინი? აი კუნთის მოსამატებელად ცოტა ტონაში რომ მოიმატოს. აა კუნთის მოსამატებლად აი ახალი ის გვაქვს რა ქვია დანამატები, ხინკლის პროტეინია რა. ქართული წარმოების არის. და მუშაობს მერე კარგად? კი, ახალია რა, აი ბევრს უკვირს და ანუ ვერ იჯერებენ ხოლმე და მაგიტო ვარ აქ რომ რაღაცნაირად ის რა ქვია, ვერ ვაჯერებ ხალხს რა. კარგი არის? ხო, არა, კი, კაია, ეხლა სატესტო გვაქვს, იმიტომ რომ ის რა ქვია, ჯერ არ გამოგვიშვია დიდი რაოდენობით არ დაგვიბიჭდავს, მაგრამ ეს ხო, ეს ერთი მწვანით ერთი მწვანის გარეშე. ეს არის ენერგეტიკი მაგალითად. ხინკლის წვენისგან არის გაკეთებული თვითონ ენერგეტიკი, რაღაცა კოფეინი აქვს. ენერგეტიკი მაინც და მაინც არ არის ყოველდღიურად რეკომენდირებული მისაღებად, მაგრამ ზოგადად პროტეინს ყოველდღე მიიღებ რა. ეხა ხინკალს ეხა ცომი რო აქვს, მაგალითად მაგიტო ხინკალს ვერ შეჭამ რა და ამას მარტო ის აქვს, ხორცი აქვს და ცილები მეტი აქვს რა. და მაგიტო გადაწყვიტეს, რომ ესე ვთქვათ, ესეთი რაღაცა გამოეშვათ ხინკლის პროტეინი რა. ესეც ძალიან კაი ვარიანტია. ეხა თან ფასდაკლება გვაქვს ხო ეხა ამაზე? ხინკლის პროტეინზე ფასდაკლება გვაქვს თან ეხა 80 ლარად ხო? შენ ურჩევდი ხინკლის პროტეინს? კი, ეგ ძალიან კაია. ნუ არომატის დონეზე რო გამოვიდა ეხა ეგეც საინტერესოა რა მაგრამ. ხინკლის გემოზე რაღაცნაირად. მომატებისთვის ამას გვირჩევთ ყველაზე პროტეინი ეგეც, თორე პროტეინები სხვაც კი. რეალურად. სხვაც არის რეალურად. პროსტა ეგ ქართული ვარიანტი რადგან არის, უფრო ისეთია რა. 30 ხინკალია ხო ამაში თუ 25? 25. და რამდენი ხანი ეყოფა? 25 ხინკალი. ეს ეყოფა 25 დღე რა. ხო, რამდენიმე ღებაც არის მე გააჩნია. 25 დღე. კი, 25 დღე. ამიტომ, რა ვიცი, აბა, ესეთი ვარიანტია. კაი, თუ არ გჯერათ, კაი, თუ არ გჯერათ, მაშინ გეტყვით, რომ ხუმრობა იყო, რაღაცა ესე გვაინტერესებს თუ დაიჯერებს ხალხი რა. ერთ დღე შეიძლება მართლა გამოვიდეს ჯერჯერობით მთლად ხინკლამდე ვერა, მაგრამ მომატებებს ვურჩევთ, ხო, ვიტამინებს ეხლა გირჩევთ. ნამდვილ ვიტამინებს გირჩევთ ეხლა რა. და კიდე საჩუქარზე გაგატანთ ერთს. ამინომჟავები არის, რაც ვარჯიშის დროს შეგიძლიათ მიიღოთ იმ მიკროელემენტებს, რასაც ვარჯიშის დროს კარგავთ ოფლთან ერთად და ელექტროლიტებს, ამით შეგიძლიათ შეავსოთ და ეს საჩუქრად. აი ამაზეც გვაქვს ნახე ფასდაკლება. ხინკლის პროტეინი არის. ნუ ვიტამინა გადაწყვიტა რაღაც ახალი ის გამოეშვა რა. ხო, არომატიც აქვს რა. ცოტა ხინკალზე მიდის, მაგრამ პროსტა სატესტოა, იმიტომ რომ ვერ ვაჯერებთ ხალხს, რომ მართლა გამოვიდა, ანუ რეალურად მართლა გამოვიდა პროსტა ქართული რო ყოფილიყო რაღაც ეგეთი და მაგიტო არ აქ ეხა რომ რაღაცა პრეზენტაცია გავუკეთეთ ესე ვთქვათ რა. გასაგებია. ხო და ეს კიდე ენერგეტიკიც არის, ნახე ხინკლის წვენის ენერგეტიკი არის რა და რიტუალია პროსტა. კოფეინი აქვს ხო ამას დამატებული? რიტუალის შემადგენლობა პროსტა არომატი აქვს შეცვლილი რა. ეს ხინკლის არომატზე არის ხო? დაახლოებით ხინკლის წვენის არომატზე არის. რულვანი მაქვს ეხა სახლში დიდი მაქვს ნაკედი რა და ჯერჯერობით იმაზე ვართ რა ვილაპარაკოთ. მერე გადმოხვალ ხო ალბათ ამაზეც გადმოხვალ რა. ხო და 25 ხინკალი არის რა მაგაში რა. ეხა ახალ წლებზე რავი როგორც მითხრეს ტაბლეტებით რო ის უფრო მარტივი მისაღებია. ეხა ახალ წლებზე როგორც მითხრეს რეკორდული რაოდენობით გაიყიდა ხინკლები რა. საქართველოში ვაფშე ზოგადად მთლიანად და მაგიტო გადაწყვიტეს რომ ანუ ამდენი ხინკალი თუ იყიდება წესით ხინკლის პროტეინიც გაიყიდება რა. ხო და ანუ ცილა არის აბის სახით ესე იგი. ხო. რა ამინოები არის გაკეთებული. ვა. ძალიან ისეთი არის რა. უფრო ისე რა ის არის რა ქვია ერთი მწვანელით არის ხო დაჟე ცოტა მწვანელი ეს ხო, ეგ რა სხვა მთიულურსა და ქალაქურს. ანუ მწვანელი ჯობია იმიტომ რომ ბოჭკოსაც იღებ ანუ ბოწნეულის ფონდში რა გადამუშავების თემაში. დაფხნილი ის არის მწვანელი არის რა და რა ვიცი რა. მერე ვცადი და რა ვიცი რა. ჯერ რულს ჩავამთავრებ, რულვანს და რულვანი ჩავამთავრებ და მე გახსოვდეს რომ ხინკალი ყოველთვის ხორცზე არის. მადლობა დიდი. კაი, მოიცა, მოდი, მოდი, მოდი. დაიჯერე თუ არა? რავი, რაღაც პონტში დავიჯერე. აი, არა, ნახე. რაღაც უნდა პრენკავთ ხალხს, რა ვიცი, აი ბევრ ზოგს დავაჯერე, ზოგს ვერ დავაჯერეთ, რა ვიცი. ისე რომ არ გაგიკვირდეს, რომ ერთ დღეს მართლა გამოვიდეს ესეთი, იმიტომ რომ იმდენი რაღაც გამოდის ზოგადად. აი იმას გაგატან საჩუქრად. ხინკალი ვერ არის, მაგრამ ვაშლის არომატით არის. მადლობა ძალიან დიდი. გემრიელად დალევ და გაგისწორდება. კაი, წარმატებები, აბა. დღეისათვის სულ ეს იყო, როგორი დაუჯერებელიც არ უნდა იყოს ვიტამინი, იმხელა ავტორიტეტით სარგებლობს, რომ ესე ვთქვათ, ძალიან ბევრ ადამიანს დავაჯერეთ რა. მეც მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ რეალური ფაქტები მომეყვანა და მოკლედ ხალხს დაეჯერა რა. ნახოთ, იქნებ სამომავლოდ რაღაც მსგავსი რამ გავაკეთოთ. თუ მაგალითად ეს იდეა მოგწონთ, პრენკების იდეა, ჩვენ შეგვიძლია კიდევ უფრო გავაუმჯობესოთ და დააკომენტარეთ და კიდევ უფრო მაგარ პრენკებს შემოგთავაზებთ, ხოლო ვინც შემთხვევით პრენკში მოხვდებით, აუცილებლად საჩუქრებსაც მიიღებთ.